ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული შიში, რაც პაციენტებს აქვთ, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ბიოპსია. ისინი მიიჩნევენ, რომ თუ კვანძი ავთვისებიანია, ბიოპსიამ შეიძლება გამოიწვიოს პროცესის დაჩქარება ან მეტასტაზირება. ეს, რა თქმა უნდა, მითია და არ შეესაბამება სიმართლეს. ბიოპსია ტექნიკურად ტარდება ძალიან წვრილი ნემსით, რომლითაც ხდება ფარისებრი ჯირკვლის კვანძის არეში ჩხვლეტა და რამოდენიმე უჯრედის ამოღება და მათი მიკროსკოპით შესწავლა. ამ პროცესმა შეუძლებელია გამოიწვიოს კვანძის გაღიზიანება, გავრცელება, პროცესის დაჩქარება ან მეტასტაზირება. ბიოპსია მსოფლიოში ათეულობით წელია ტარდება და ამის არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. ბიოპსია არის აუცილებელი და ერთადერთი მეთოდი დიაგნოსტირებისთვის. თუ კვანძი კეთილთვისებიანია, მას მკურნალობა არ სჭირდება და მხოლოდ და მხოლოდ დინამიკაში ვაკვირდებით, ხოლო თუ პროცესი ავთვისებიანია, მაშინ პირიქით ბიოპსიამ და დროულმა გამოვლენამ შეიძლება გაზარდოს გამოჯანმრთელების შანსი და დაგიცვას შენ გართულებებისგან. ამიტომ თუ ექიმი გირჩევს ბიოპსიას, არანაირად არ შეგეშინდეს, იცოდე რომ ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ დაისვას დიაგნოზი და დაიგეგმოს შემდგომი სწორი მკურნალობის ტაქტიკა.